Ramdenime წლის წინ მიღებული კანონის მიხედვით ყველში მაწონში ხაჭოსა თუ სხვა პროდუქტი რომელიც დახლებს რძის ნაწარმის სახელწოდებით თავსდება მცენარეული ცხიმი გარეული არ უნდა იყოს. მიუხედავად ამისა საქართველოს სტრატეგიული კვლევების განვითარების ცენტრში აცხადებენ რომ მცენარეული ცხიმი რძის ყველა ნაწარმშია შერეული და დარღვევით როგორც მცირე ისე მსხვილ ბრენდირებულ მაღაზიებში იყიდება. მსგავსი პრობლემაა ბაზრებში. ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი აღნიშნავს რომ მცენარეული ცხიმით გაკეთებული რძის ნაწარმი საქართველოს ყველა რეგიონში იყიდება. Რთული საკითხია ძალიან და პოლიტიკოსები ყოველთვის ერიდებიან რაღაც ძალიან რადიკალური ზომების მიღებას ამ პრობლემის მოსაგვარებლად ხალხი რომ არ განანაცხენო და ნუ რა ვიცი რა გითხრათ აბა აი ეს უნდა იყოს გაკეთებული თანმიმდევრული ნაბიჯები უნდა იყოს გადადგმული ყველა კუთხით რომ ცნობიერებაც ამახდეს როგორც მეწარმეების ისე მოქალაქეების რომ არ შეიძინონ საეჭო წარმოების თქვათ პროდუქცია და სადამშველო ზომებიც უფრო მეტად უნდა იყოს გატარებული. Საქართველოს სტრატეგიული კვლევების განვითარების ცენტრი რძის პროდუქტების ლაბორატორიულ კვლევას იწყებს. ვახტანგ კობალაძე ამბობს, რომ სურსათის ეროვნული სააგენტო ობიექტებს ამოწმებს, თუმცა მოცვა დაბალია, რადგან სააგენტოს რესურსი არ გააჩნია. Როგორც აღმოჩნდა, არის შემთხვევები, როდესაც სააგენტო ვერ ავლენს დამნაშავეებს. მისი თქმით, წელიწადში 100 ნიმუშის აღება საკმარისი არ არის. Შესაბამისად, პრობლემაც ვერ გვარდება. Სახელმწიფოს მიერ გაწეული ძალისხმევა ამ დარღვევის საწინააღმდეგოდ არ არის საკმარისი. Სურსათის ეროვნული სააგენტო ყოველწლიურად კი ამოწმებს, მაგრამ ეს შემოწმებები ახლა ბოლო წლებში 100 დაახლოებით 100 ნიმუშს ამოწმებს. დარღვევის აღმოჩენის შემდეგ ჩვენ ვუგზავნით წერილებს სურსათის ეროვნულ სააგენტოს ან სხვა შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურას გააჩნიან რა პროდუქტი შევამოწმეთ. ყველა შემთხვევაში ვერ ხდება დარღვევის დადასტურება. Განსაკუთრებით როდესაც რძის ნაწარმს ეხება ეს შეიძლება ვთქვათ ერთ პარტიაში იყოს გარეული მცენარეული ცხიმი და მეორე პარტიაში არ იყოს გარეული და როდესაც სააგენტო მიდის შეიძლება ის პარტია უკვე გაყიდული იყოს ან ვადაგასული იყოს და უკვე განადგურებული იყოს. Წარმოებლების ნაწილი აღნიშნავს, რომ რძის პროდუქტებში მცენარეული ცხიმის შერევა მხოლოდ საქართველოს პრობლემა არ არის. კახაკონიაშვილის თქმით, მსგავსი გამოწვევა სხვა ქვეყნებშიცაა. მისი განცხადებით მნიშვნელოვანია კანონის ეფექტიანი აღსრულება. Საკანონმდებლო დონეზე, ისევე როგორც აღსრულების მექანიზმის თვალსაზრისითაც, ხო, ბევრად უკეთესი მდგომარეობა ვიდრე იყო. საკანონმდებლო კუთხით თუ შევხედავთ, ხო, ყველა ის მოთხოვნა, რომელიც ევროკავშირს გააჩნია, რომელიც მსოფლიო ბაზარზე არსებობდა, რომელიც საერთაშორისო სტანდარტია, ყველა ნორმატიული აქტი ფაქტორი საქართველოს ჰარმონიზებულია და სულ შესაბამისობაში ამოთხოვნეთა. Მეორე საკითხია, ვინ როგორ იცავს ამ მოთხოვნებს და ვინ როგორ აკონტროლებს ამ მოთხოვნებს რა. ექსპერტები და კერძო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ უხარისხო რძის ნაწარმის რეალიზაცია ქვეყნის გამოწვევაა და ამ მხრივ მნიშვნელოვანი ნაბიჯები წლების განმავლობაში არ გადადგმულა. თუმცა ანა მიქაძე ამბობს, რომ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ საწარმოების მსგავსად უბნის მაღაზიებს ერთი თვისინ ჰასპის სტანდარტის დანერგვა დაავალა, რამაც ხარისხის პრობლემა ნაწილობრივ მაინც უნდა მოაგვაროს. თუმცა ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კონტროლი მკაცრი იქნება. Როგორც ყველის მკვლევარი ამბობს, საწარმოებში, სადაც ჰასპის სტანდარტია დანერგილი, კონტროლი მკაცრად არსრულდება. წესები კი მნიშვნელოვნად ირღვევა. Ჯერ კიდევ არის თქვა საწარმოებში, რიგ საწარმოებში უამრავი დარღვევა. ერთი რომ შეაღებს ადამიანი კარ საწარმოში და თვალს მოავლებს, რვა დარღვევას უცებ ისე აღმოაჩენს, რომ ჩაღრმავება არ ჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ საწარმოები თავის დროზე გრანტებით არის გაჩაშენებული, თითქოს ყველაფერი წესრიგში უნდა იყოს, მაგრამ მუდმივად ჭირდება ამას განახლება. Სამი მოთამაშე, სახელმწიფო, ფერმერ მწარმოებელი და მომხმარებელი არის ის ამ კუთხედი, რომელსაც შეუძლია ეს ქვეყანა აყვავოს ან დაამხოს. Როცა ისინი შეთანხმებულად თანამშრომლობენ ერთმანეთთან, მაგრამ მე მომხმარებელი არ პატიობ არაფერს მაღაზიას, მეწარმეს, სახელმწიფო არ მომპატიობს არაფერს, არ მითფობს ენის მოჩლეკით არ მელაპარაკება, არ უნდა მელაპარაკოს. Როგორი არ ძის ნაწარმში მცენარეული ცხიმის გამოვლენისა და საწარმოებსა თუ მაღაზიებში წესების დარღვევის გამოვლენის ბოლო ერთი წლის სტატისტიკა. სურსათის ეროვნული სააგენტოს ოფიციალურ გვერდზე შესაბამისი სტატისტიკა არ იძებნება. BMG-მ კითხვით უწყებას უკვე მიმართა.